სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის საქართველოს ხელისუფლებამ 7 წლის განმავლობაში მილიარდ ნახევარ ლარზე მეტი დახარჯა. აამუშავა არაერთი პროექტი, რომელიც ხელს უწყობს აგრარული სექტორის განვითარებას, მაგრამ ფაქტია ჯერ შთამბეჭდავი მაჩვენებლები არ ჩანს. ალბათ მეცხოვრიშვილმა მიმოიხილა ახდება აგრარულ სექტორში და არის თუ არა შედეგები ბიუჯეტიდან დახარჯული ფულის საპირწონე. სალომეს აღავა მშვიდობის. ბექა, სოფლის მეურნეობა ნამდვილად არის ის მიმართულება ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის, რომელსაც ჰქვია პრიორიტეტი და ეს არის ის სექტორი, სადაც ფულის ხარჯვა მთავრობას ნამდვილად არ დანანებია, თუმცა მთავარი მაინც ის არის, რა შედეგი აქვს დახარჯულ მილიონებს. 2013-19 წლებში სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის ბიუჯეტიდან მილიარდ ნახევარი ლარი დაიხარჯა. ამავე პერიოდში აგრარული სექტორის საშუალო ზრდის ტემპი 1.5% იყო, რაც ქვეყანაში ეკონომიკის საშუალო ზრდაზე სამჯერ ნაკლებია და მაინც რა შეიცვალა თავად ამ სფეროში მომუშავე ადამიანებისთვის. გუშინ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ განაცხადა, რომ გლეხებს უნდა ჰქონდეთ საშუალება ძლიერ ფერმერებად იქცნენ და თავად დაასაქმონ სხვა ადამიანები, თუმცა ამ მიზნის მიღწევა საკმაოდ რთულია და ამაზე სტატისტიკაც მეტყველებს. სტატისტიკა აჩვენებს, რომ სასოფლო სამეურნეო პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებული შემოსავლები ფერმერებისთვის ყოველთვიურად არც მეტი, არც ნაკლები 60 ლარია. 2018 წელს ქვეყანაში დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობა იყო მთლიანი რაოდენობის 39%, მოდიოდა სწორედ სოფლის მეურნეობაზე. ეს იმ დროს, როდესაც სოფლის მეურნეობა ქვეყნის ეკონომიკის მხოლოდ 7.8%-ს ქმნიდა. ეს იმას ნიშნავს, რომ სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანთა შრომის პროდუქტიულობა არის ძალიან დაბალი. რა უშლის რეალურად დღეს სექტორის განვითარებას, მოვისმინოთ კომენტარები. ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც დღეს დგას, არის პირველი დანაწევრებული მიწები, იმიტომ რომ გლეხი სწორედ ის ადამიანია, რომელსაც მცირე სამარგული გააჩნია და კომერციულად მის საქმიანობას ვერ აქცევს, ანუ საკუთარი გამოკვებისთვის აწარმოებს პროდუქციას. მეორე დიდი გამოწვევა, ეს გახლავთ განათლება და მესამე გახლავთ სწორედ მცირე მიწიანებისთვის ფინანსურ კაპიტალზე ხელმისაწვდომობა. ამ შემთხვევაში არის რამდენიმე გამოსავალი. პირველი არის ის, რომ მოხდეს ამ ადამიანების კოოპერაცია და უკვე გაერთიანდნენ და მასშტაბის ეკონომია გაკეთდეს, უფრო მეტი აწარმოონ, ჰექტრული მასავალი უფრო მეტი ჰქონდეთ. მეორე გამოსავალი არის, რომ ამ ადამიანებმა დაანებონ აი ამ ვიწრო მიმართულებას თავი და სხვაგან დასაქმდნენ. ბიზნესზე ორიენტირებულმა ადამიანმა ეს მიწა იქირაოს, ან არის გამოსავალი, რომ კიდე უფრო მეტი პროექტი გაკეთდეს მცირე მიწიანი ფერმერებისთვის. ჯერჯერობით ეს დაფინანსება უშუალოდ მთლიანი შიდა პროდუქტში, სოფლის წილში ასე ვთქვა, დასახული არ არის, თუმცა გარკვეული შედეგი ქონია სავაჭრო ბალანსზე სოფლის მეურნეობის პროდუქციის და ამავდროულად არსებობს არგუმენტი, რომ ნაწილი აღნიშნული დაფინანსების მოხმარდა ისეთი სოფლის მეურნეობის საქმიანობების განვითარებას, რომელსაც ხერი მომავალ წლებში ექნება. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს შეიძლება არ ჩანდეს ძალიან კაფიო ეფექტი, თეორიულად შესაძლებელია, რომ ეს ეფექტი მომავალ წლებში უფრო დაინახოს. ფაქტია, რომ სახელმწიფო პროგრამებში მილიონობით ლარია დახარჯული, მაგალითად შეღავათიანი აგროკრედიტის საერთო მოცულობა 2019 წლისთვის უკვე 2 მილიარდ ლარს აჭარბებდა, შედეგად დაფინანსებულია 200 ახალი საწარმო და გადაიარაღებულია 940-მდე საწარმო, გაშენებულია 7500-მდე ჰექტარი ხეხილის ბაღი. დაფინანსების მიუხედავად ფაქტია ისიც, რომ გლობალური სურათი სოფლის მეურნეობაში დიდად არ შეცვლილა, ზოგიერთი მიმართულებით კი გაუარესდა კიდევაც მდგომარეობა. მაგალითად 2013 წელთან შედარებით 2018 წელს ნათესი ფართობები 20%-ით არის შემცირებული. ასევე სოფლის მეურნეობის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 2013 წლიდან ყოველწლიურად მცირდება და 2019 წელს მთლიანი ეკონომიკის 7.2% შეადგინა, რაც ნიშნავს, რომ ეკონომიკის სხვა სექტორები უფრო სწრაფი ტემპით გაიზარდა ვიდრე სოფლის მეურნეობა. მადლობა, სალამ მეცხოვრიშვილ ინფორმაციისთვის.